მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო, დღეს მოვედი ასეთი საჯარო გაშლით, ღირს თუ არა ურთიერთობის გაგრძელება ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. მე კითხვები მომზადებული მაქვს, მაგრამ ჯერ გავაკეთოთ სიგნიფიკაცია პატარა, რომ გავიგოთ კონკრეტულად ვისთვის იქნება ეს გაშლა. როგორი მამაკაცი გვესტუმრა დღეს, აბა? ნახოთ. როგორი მამაკაცი გვესტუმრა. აქ მამაკაცი თქვენგან ეხლა იმყოფება სრულ იზოლაციაში, საკუთარ თავში ჩაღრმავების პერიოდი აქვს, ბევრი რამის გადაფასების პერიოდი აქვს. ის ძალიან ბევრს ფიქრობს იმაზე, თუ რა გააკეთა ამ ურთიერთობაში, რა არ გააკეთა, რა მომენტში მოიქცა სწორად, რა შეეძლო უფრო უკეთესად გაეკეთებინა, ის სრულიად გადაფასებას უკეთებს მთელ მის გამოვლილ ცხოვრებას და თითოეული გადაადგმული ნაბიჯებს. მას სურს, რომ თქვენი ურთიერთობა რაღაცნაირად გამოასწოროს და აღადგინოს ის ბალანსი, რომელიც ამ ურთიერთობაში მანამდე იყო და სწორედ მისი გაუცხოებით, მისი ჩამოშორებით ამ ურთიერთობაში და რაღაცნაირად როგორ იცი, განდეგილ პოზიციაში გადასვლით, ეს ყველაფერი ვერ შეინარჩუნა, ვერ დააბალანსა, ვერ შეინარჩუნა ის, რაც ამ ურთიერთობაში ჰქონდა, რასაც ამ ურთიერთობაში იღებდა თავად. ეხლა არის სრულიად განადგურებული, საკუთარ თავში აქვს სრული ქაოსი, ძალიან ბევრს განიცდის, ძალიან ბევრს დაარდობს. არ იცის როგორ დაალაგოს ეს ურთიერთობა, რა მიმართულებით წაყვანა იქნება ამ კონკრეტულ სიტუაციაში უფრო სწორი მისი მხრიდან. გამოსავლის ძიების პერიოდში არის ეს ადამიანი. იმიტომ რომ თქვენთან გქონდა ისეთი სიმშვიდე, ისეთი ჰარმონია, მხოლოდ თქვენთან გრძნობდა თავს ეს ადამიანი სრულყოფილად, გაწონასწორებულად, მხოლოდ თქვენ აძლევდით მას სრულ სიმშვიდეს, სრულ სტაბილურობას. ეს ადამიანი თქვენთან ურთიერთობაში გრძნობდა თავს როგორც ოჯახში, მას ჰქონდა ყველანაირი ფუფუნება საიმისოდ, რომ ამ ურთიერთობაში ყოფილიყო სრული სიმშვიდე და სრული ბალანსი. თქვენ ამის ყველანაირ პირობას სთავაზობდით მას, მაგრამ მან აირჩია ამ სიტუაციაში თქვენგან მოულოდნელი ჩამოშორება და წასვლა, რასაც ის ეხლა მთელი გულით განიცდის, იმიტომ განიცდის, რომ თქვენ ზუსტად აქაც ამოვიდა სტაბილურობის, ოჯახის, ერთიანობის არკანი, რომ თქვენ აძლევდით, მხოლოდ თქვენ თან გრძნობდა თავს ემოციურად შევსებულად და როცა თქვენგან განცალკევდა და ჩამოშორდა ამ ურთიერთობიდან და წავიდა, ეს შეიძლება ყოფილიყო მისი მხრიდან უეცარი გადაწყვეტილება, რასაც საერთოდ არ ელოდებოდით და უეცრად მოხდა ეს, რომ სრული სიმშვიდე და სრული სიჩუმე ჩამოვარდა თქვენს ურთიერთობაში. მან ძალიან კარგად იცის, რომ მხოლოდ თქვენთან შეუძლია აღიდგინოს ის ყველაფერი, რაც მას ეხლა ძალიან აკლია შინაგანად. ამან ძალიან კარგად იცის, რომ მისი ეს არასწორი ნაბიჯი გახდა იმისი საფუძველი, რომ ეხლა სრულიად გაურკვევლობაში არის, თვითონვე ჩააგდო თავისი თავი ამ მდგომარეობაში, რომ აღარ იცის როგორ გამოვიდეს ამ არეული სიტუაციიდან და ამ ქაოსიდან, როგორ დააღწიოს თავი, როგორ დაალაგოს თქვენ შორის ურთიერთობა, როგორ წამოიწყოს საუბარი ისე, რომ თქვენი მხრიდან არ წამოვიდეს აგრესია და არ უთხრათ მკვეთრი უარი, უამრავ ფიქრს ატრიალებს გონებაში, როგორ შეიძლებოდა ეს ურთიერთობა, როცა შანსი ჯერ კიდევ იყო ამ ურთიერთობაში, რომ დალაგებულიყო რაღაც თქვენ შორის,
როგორ შეიძლებოდა რომ მას ეს ნაბიჯები გადაედგა და არ შესულიყო იმ ჩიხში და იმ გაყინულ სიტუაციაში, რაშიც ეხლა თქვენი ურთიერთობა იმყოფება, კიდევ მას ენატრება ის პერიოდი, ის შინაგანი ჰარმონია, ის ბალანსი, რაც თქვენთან ჰქონდა. მან ვერ შეინარჩუნა ეს ყველაფერი და თითქოს ხელიდან გაუსხლტა ეს სიტუაცია ისევ და ისევ მისი ამ ჩამოუყალიბებელი ქცევის გამო, მისი ამ იმპულსურობის გამო, მისი ამ ბავშვურობის გამო გაანადგურა თქვენ შორის ურთიერთობა, ხელიდან გაუშვა ის შესაძლებლობა, რაც ჰქონდა, რომ თქვენთან ყოფილიყო ლაღი, ბედნიერი, თავისუფალი, მას ძალიან ენატრება ეხლა თქვენ შორის ის ჰარმონია, ის ურთიერთობა, ის ხალისი, ის სიცოცხლით სავსე პერიოდი, თქვენი ერთობლივი გასვლები, მეგობრული შეკრებები თუნდაც, თქვენი ერთობლივი სიცილი, აი რაღაცაზე რომ ბავშვურადაც გულწრფელად რომ იცინოდით, თქვენთან ხედავდა მხოლოდ აი ამ თავის თავს რეალურად და თქვენი წასვლით ამ ადამიანში გამოიწვიეთ სულიერი სიცარიელე, სრულიად მიხვდა ეს ადამიანი, რომ მხოლოდ თქვენ ერთადერთი ადამიანი დააკლდით ამ ცხოვრებაში მას ემოციურად და ამას ის ძალიან განიცდის. მას თუ ადრე ეგონა, რომ ნებისმიერი ურთიერთობიდან მარტივად გამოვიდოდა და მარტივად დაიძვრენდა თავს და როცა მოუნდებოდა, მაშინ ადგებოდა და წავიდოდა, აი ზუსტად თქვენმა წასვლამ მასში გამოიწვია ისეთი ქაოსი და ისეთი გაურკვევლობა, რომ საგონებელში ჩააგდო, რომ თქვენ იმდენად ძლიერი ქალის პოზიციაზე დადექით, იმდენად დააფასეთ საკუთარი თავი და საკუთარი შესაძლებლობები, რომ ეს ადამიანი არ მოელოდა ამ ყველაფერს. მას ეგონა, რომ თვითონ შეეძლო ამ ურთიერთობიდან გასვლა მაშინ, როცა მოუნდებოდა, მაგრამ თქვენ მას ააჯობეთ თქვენი გამძლეობით, თქვენ ინარჩუნებთ სულიერ სიმშვიდეს, მას არ უწყობთ ისტერიკებს და არ ხართ მასთან მისი დაბრუნების მცდელობები აღარ გაქვთ, არ ცდილობთ, რომ ის დაიბრუნოთ და რაიმე სახით შეინარჩუნოთ, პირიქით თქვენ ინარჩუნებთ სრულ სიმშვიდეს, სრულ უმოქმედობაში ხართ მის მიმართ და თქვენ გამყრეთ თქვენი პოზიციები, რადგან ის თუ წავიდა, თქვენ ფიქრობთ, ანუ ის თუ წავიდა, მეც ჩემს თავს და ჩემს ღირსებას დავიცავ, დავდგები ძლიერი ქალის პოზიციაში, რომელიც არ მისცემს ემოციებს იმის უფლებას, რომ გაანადგუროს და მისი ეს წასვლა თქვენზე ემოციურად შეიძლება ძალიან მოქმედებს, მაგრამ ამას მას და არც არავის არასოდეს არ აჩვენებთ. ხო? და მას აი ამ ყველაფერმა თქვენმა ამ პოზიციამ სრულიად შეუცვალა წარმოდგენები, სრულიად თავდაყირა დაუყენა ის შეხედულებები, რაც მანამდე ჰქონდა, ნებისმიერი ურთიერთობიდან რო შეეძლო, რომ მაქსიმალური სითბო სიყვარული მიეღო და არაფერი გაეკეთებინა საიმისოდ, რომ შეენარჩუნებინა ურთიერთობა და აი ესე იქცეოდა უპასუხისმგებლოდ, ძალიან იკავებდა შესაძლოა თქვენთან ურთიერთობაში თავს, მისი ცხოვრება გაიყო თქვენთან შეხვედრის შემდეგ, რა იყო მანამდე, როგორ იქცეოდა ის მანამდე, სხვებთან ურთიერთობაში, ეს იქნებოდა სხვა ქალი, თუ აი ნებისმიერი სახის ურთიერთობებში ის როგორ იქცეოდა, აი ეს ყველაფერი თქვენთან შეხვედრამ თავდაყირა დაუყენა.
მისი ცხოვრება ვეღარასოდეს იქნება ისეთი, როგორიც მანამდე იყო. ის შეხედულებები, რაც ამ პიროვნებას მანამდე ჰქონდა ცხოვრებაზე, ურთიერთობებზე, ზოგადად სტილი როგორიც ჰქონდა და მიდგომაც, თქვენ ეს ყველაფერი თქვენი გამძლეობით, თქვენი ღირსებით, თქვენი საკუთარ თავში დარწმუნებით, თქვენი უმოქმედობით და პოზიციის გამყარებით ამ ადამიანს რადიკალურად თავდაყირა ამოუტრიალეთ მისი მთელი ცხოვრებისეული გეგმა, რასაც ქვია რა და მისი მიზნები მთლიანად გადმოვიდა თქვენ ხელში. ის ძალიან განიცდის, ძალიან დარდობს, რომ ეს ურთიერთობა, რომელიც მისთვის ძალიან დიდი საგანძური იყო, რომელშიც ის სრულ კომფორტს და სრულ ემოციურ სისავსეს იღებდა, თავისივე უმოქმედობით, თავისივე ამპარტავნობით, თავისივე სიამაყით მიიყვანა იმ მდგომარეობამდე, რომ თქვენ გადაწყვიტეთ, რომ მასთან ეს ურთიერთობა აღარ გაკმაყოფილებდათ და ესე ვეღარ გაგრძელდებოდა და დაასრულეთ ეს ყველაფერი. მაგრამ არა ისტერიკით, სრული სიმშვიდით, სრული თავდაჯერებულობით მასთან ურთიერთობას თავადვე დაუსვით წერტილი და რის გამოც ეხლა ეს ადამიანი სრულიად მოწყვლადი გახადეთ. მას შესაძლოა ღამის კოშმარებიც კი ჰქონდეს თქვენს გამო და იტანჯება ის სულიერად. შეიძლება ის ხალხში ამას არ იმჩნევს, ნიღბებს იკეთებს იმ მხრივ, რომ თითქოს არაფერი არ ხდება განსაკუთრებული, თითქოს ჩვეულებრივად გრძელდება ცხოვრება უთქვენოდ, მაგრამ შინაგანად აქვს სრული ისტერიკა და სრული ტანჯვა აქვს ამ ადამიანს, რადგან გონია, რომ ეს ურთიერთობა, რომელიც უკვე გაფუჭდა, ასე მარტივი აღსადგენი აღარ იქნება თქვენთან, რადგან თქვენ ძალიან კარგად იცით საკუთარი თავის და ღირებულებების ფასი, რომ თქვენ არავის მოუთმენთ, რომ თქვენზე ზეგავლენა იმოქმედოს. ის არ ელოდა ჩემო ძვირფასებო, რომ თქვენ ასეთი ძლიერი შინაგანი ხერხემალი გექნებოდეთ და რასაც ქვია, რკინის კაცივით გაუძლებდით ყველაფერს, თუნდაც მის წასვლას, თუნდაც მის უმოქმედობას გაუძლებდით ღირსეულად. იცით რომ თქვენ სრულიად გადართავდით გონებას და აღარ მისცემდით გრძნობებს იმის უფლებას, რომ თქვენზე ზეგავლენა მოეხდინა. პირიქით, თქვენ სრულიად შეინარჩუნეთ სიმშვიდე ამ ურთიერთობაში, თქვენ იპოვეთ საკუთარ თავში იმის ძალა, რომ გამოსულიყავით ამ ურთიერთობიდან და წასულიყავით თქვენი სიმშვიდის პერიოდებისკენ. თქვენ მასთან ასეთ ქაოსურ ურთიერთობას არჩიეთ, რომ საკუთარი ღირსება დაგეცვათ, თქვენ მთლიანად ჩართეთ გონებრივი რესურსები ამ ურთიერთობაში და გაავლეთ მკაცრი საზღვრები მასთან, რომ ჩემთან ასე ურთიერთობა აღარ გამოვა. რამაც ზუსტად ჩააგდო იმ მდგომარეობაში, რასაც აქ ვხედავთ და რასაც ის განიცდის ეხლა ემოციურად და შინაგანად. მთლიანად განადგურებულია ეს ადამიანი იმის გამო, რაც გქონდა და ვერ შეინარჩუნა და ეხლა უბრალოდ გამოსავალს ვერ პოულობს, როგორ აღადგინოს ის სითბო და ის ბალანსი, რაც თქვენთან ურთიერთობის დროს ჰქონდა. კარგით, მაშინ ჩვენ დავუსვათ ეხლა კითხვები. რა მოლოდინები აქვს მას ამ ურთიერთობაში? პირველი კითხვა იქნება ასეთი. რა მოლოდინები აქვს მას ამ ურთიერთობაში? შემდეგი კითხვა, რას ფიქრობს ის
თქვენზე? რას ფიქრობს ის თქვენზე? შემდეგი კითხვა. რაზე ეჭვიანობს? რაზე ეჭვიანობს? აი ასე. იმედია კადრში ჩანს. აი ესე ჩამოვწევ ახლა მე ამ არკანებს, რომ თქვენ კარგად დაინახოთ. რაზე ეჭვიანობს ეს მესამე. რისი შიში აქვს? რისი შიში აქვს? რა ცხოვრებისეულ პერიოდს გადის ის ეხლა? რა ცხოვრებისეულ პერიოდს გადის? საინტერესოა. რის გამო ბრაზობს საკუთარ თავზე? რის გამო ბრაზობს საკუთარ თავზე? კიდევ ცოტას ჩამოვწევ აი ამ არკანებს, იმიტომ რომ არ ჩანს კადრში. რის გამო ბრაზობს საკუთარ თავზე? რა წარმოდგენა აქვს მას თქვენს ცხოვრებაზე ეხლა? რა წარმოდგენა აქვს მას თქვენს ცხოვრებაზე ეხლა? რა თვისებები ხიბლავს მას თქვენში? რა თვისებები ხიბლავს თქვენში? როგორ გრძნობს თავს უთქვენოდ? აი ასე გავაკეთოთ. როგორ გრძნობს თავს უთქვენოდ? და რა სურს მას თქვენთან საბოლოოდ? რა სურს საბოლოოდ თქვენთან? აი ასე. და მაშინ დავიწყოთ. აქ გვეუბნებიან, რომ მასში სრული გარდატეხა და გადატრიალება მოახდინეთ, რაც უკვე სიგნიფიკაციაში ჩანდა. კარგით. დავიწყოთ მაშინ ჩვენ ახლა. პირველი კითხვით, რა მოლოდინები აქვს მას ამ ურთიერთობაში? მოლოდინები აქვს ის ამ ურთიერთობაში მას, რომ დასრულდება თქვენ შორის ის გაურკვეველი პერიოდი, ის შეჩერებული პერიოდი, რაც აქამდე გქონდა, რაც არ იძუროდა და არ მოქმედებდა, რაც მისივე გაურკვევლობის და მისივე შიშების და საკუთარ თავისთან ბრძოლების გამო ის რომ ნაბიჯს არ დგამდა თამამად, ამის გამო თქვენი ურთიერთობის რაღაც ეტაპი დასრულდა, ისე ვერ გაგრძელდება როგორც აქამდე იყო, ის ძალიან კარგად ხვდება და აანალიზებს, რომ მისი ამ უმოქმედობით, მისი ამ გაუთავებელი საკუთარ თავთან ბრძოლებით შესაძლოა თქვენც გეწინააღმდეგებოდათ რაღაც საკითხებში, ეუბნებოდით და არ გიჯერებდათ და მაინც თვითონ როგორც უნდოდა, ისე იქცეოდა ამ ურთიერთობაში. მოლოდინები აქვს ის, რომ აი ამ დაძაბული პერიოდიდან როგორღაც გამოვა თქვენი ურთიერთობა და თუ ის სიმშვიდეს შეინარჩუნებს და არ აღყვება პანიკას და ემოციურ აფეთქებებს, უფრო შეძლებს, რომ უფრო მშვიდად და რაციონალურად შეხედოს თქვენს ურთიერთობას, გადააფასოს მისი ყველა მოქმედება, მისი ყველა სიტყვა, მისი ყველა საქციელი და მოლოდინები აქვს ის, რომ ურთიერთობა განახლდება ისევ, გამოვა ამ ქაოსიდან, როგორღაც ოღონდ ჯერ პირველ რიგში ეს ადამიანი საკუთარ თავში გარკვევას ცდილობს და საკუთარ გულსა და გონებას შორის აქვს სრული ომი გაჩაღებული. ერთი მხრივ ფიქრობს, რომ აღარაფერი აღარ გამოვა ამ ურთიერთობიდან და მეორეს მხრივ სრულიად საპირისპიროს არწმუნებს საკუთარ თავს და მოლოდინი აქვს ის, რომ
სიტუაცია აუცილებლად შეიცვლება, ადრე თუ გვიან თქვენ შორის ეს ურთიერთობა, ეს გაუგებრობები დროსთან ერთად წავა და რაც აქამდე დაბრკოლებას გიქმნიდათ, ეს ყველაფერი დროსთან ერთად გაიქარწყლება და სრულიად შეიცვლება და თქვენ გადახვალთ ცხოვრების ახალ ეტაპზე. აქედან გამოხვალთ გამარჯვებულები ამ იძულებითი პაუზისგან, წარსული პრობლემებისგან, ადრე თუ გვიან თავს დააღწევს და დასრულდება ეს გაურკვეველი დუმილი და გაყინულობა ერთ ადგილზე და თქვენ წახვალთ ახალი მიმართულებით, ახალი შესაძლებლობებისკენ. რას ფიქრობს ის თქვენზე? შემდეგი კითხვა. რას ფიქრობს ის თქვენზე? ფიქრობს, რომ თქვენ ძალიან გაძლიერდით, რომ თქვენ საკუთარ პოზიციებზე მყარად დადეგით, რაც უკვე სიგნიფიკაციაში გავაჟღერე. ის თქვენზე ფიქრობს, რომ თქვენ მას საკუთარ თავთან აიძულეთ შეეხედა, როგორც სარკეში. რომ თქვენ ამ თქვენი პოზიციების გამყარებით, ამ შინაგანი ძალით, ამ მოთმინებით და იმითი, რომ ხართ ქალი, რომელიც მას ძალიან იზიდავს და აი ეს თქვენი სიძლიერე მასში იწვევს უდიდეს აღფრთოვანებას, ის ფიქრობდა, რომ თქვენ ვერ გაუძლებდით აი ამ პაუზას და თქვენ თვითონვე გამოხვიდოდით მასთან კონტაქტზე, რომ დიდხანს ვერ შეძლებდით ამ პაუზის გაწელვას და რაღაცას თავადაც მოიმოქმედებდით, მაგრამ თქვენი მყარი პოზიციით, თქვენი შინაგანი სიმშვიდით, შინაგანი მოწიფულობით და საკუთარ თავში დარწმუნებულობით შეინარჩუნეთ მყარი პოზიცია, რამაც ის აიძულა შეეხედა საკუთარი თავისთვის რეალურად თუ როგორი ადამიანი იყო და რას აკეთებდა ის ამ ურთიერთობისთვის, რაში ცდებოდა ის და რაში არ გამოსდიოდა სწორად მოქმედება. ის ფიქრობს თქვენზე, რომ თქვენ იმდენად ძლიერი მიმზიდველი ქალი ხართ, რომ ნებისმიერი ადამიანის ყურადღებას მიიპყრობთ ძალიან ადვილად თქვენი ქარიზმატულობით, თქვენი მომხიბლელობით, თქვენი ან შინაგანი მაგნეტიზმით ნებისმიერი ადამიანის ყურადღებას მიიქცევთ და თქვენს ცხოვრებაში შეიძლება გამოჩნდეს ისეთი ადამიანი, რომელიც აღმოჩნდება მასზე ძლიერი, რომელიც დაგიცავთ ნებისმიერ სიტუაციაში და ყოველთვის იქნება თქვენს გვერდით. მას ეს ცოტათი აშინებს კიდეც, მას ეს თქვენი სიძლიერე, როგორც ერთი მხრივ ძალიან ხიბლავს, ასევე მეორე მხრივ ძალიან ეშინია თქვენნაირი ქალის დაკარგვის, იმიტომ რომ თქვენ ხართ მის თვალში ის იმდენად გამორჩეული და იმდენად ღირსეული, რომლის დაკარგვაც მასში გამოიწვევს უდიდეს ქაოსს და რომლის დაკარგვაც მას არავითარ შემთხვევაში არ უნდა. მაგრამ ამავდროულად ის ფიქრობს, რომ თქვენ იმდენად ძლიერი, იმდენად თავდაჯერებული ქალი ხართ, რომ ნებისმიერ სიტუაციას გამოიყვანთ თქვენ სასარგებლოდ. შეძლებთ საკუთარი თავდაჯერებულობით ნებისმიერი სიტუაციის, ნებისმიერი დაბრკოლების გადალახვას და წინ წასვლას. ის ფიქრობს, რომ თვითონ სუსტია ამ ურთიერთობაში და თქვენ იმდენად ძლიერი ხართ, რომ შეგიძლიათ ფერფლიდან უპრობლემოდ აღდგეთ და იმაზე უფრო მეტად თავდაჯერებული და ძლიერი გამოხვიდეთ ნებისმიერი სიტუაციიდან, ვიდრე მანამდე იყავით. შემდეგი კითხვა გვაქვს ჩვენ ასეთი, რაზე ეჭვიანობს ის? რაზე ეჭვიანობს? ზუსტად ამაზე ეჭვიანობს, რაც აქ გავაჟღერე, რასაც ფიქრობდა, რომ ეჭვიანობს იმაზე, რომ თქვენ იმდენად მიმზიდველი, ქარიზმატული და ლამაზი ქალი ხართ, იმდენად გაქვთ ეს არისტოკრატიული მანერები, ცხოვრება გაქვთ დალაგებული, ყველაფერი თქვენს ცხოვრებაში არის წონასწორობის ფაზაში და
სტაბილურობაც მან ვერ შეძლო და თქვენ ცხოვრებაში ვერ შემოიტანა, ამას სხვა შეძლებს. ვიღაცა აუცილებლად გამოჩნდება მასზე უფრო ძლიერი, მასზე უფრო მონდომებული, ვინც თავისი ნაბიჯებით ბოლომდე მიიყვანს დაწყებულ საქმეს. რადგან თქვენ ძალიან ქარიზმატული, ძალიან თავდაჯერებული ქალი ხართ, ძალიან მოქმედი, ეშხიანი, ისეთი ქალი ხართ, რომელიც ადვილად ექცევა ადამიანების ყურადღების ქვეშ, რომელსაც არ აკლია კომპლიმენტები, რომელიც ყველას ძალიან მოსწონს, ძალიან იზიდავს, შინაგანი შარმი და ქარიზმა გაქვთ ისეთი, რომელიც ნებისმიერ მამაკაცს აღაფრთოვანებს. თქვენ არამხოლოდ გარეგნულად ხართ ძალიან მიმზიდველი და ძალიან ლამაზი, არამედ გაქვთ შინაგანი კლასი, ღირსება, გონება, სიჭკვიანე. თქვენ ძალიან კარგად იცით და ზუსტად იცით რა გინდათ ამ ცხოვრებაში და საით მიგყავთ თქვენი ცხოვრება, რომ თქვენ სრულიად დალაგებული და მოწესრიგებული ცხოვრება გაქვთ, რომელშიც არავის მისცემთ უფლებას, რომ ქაოსი შემოიტანოს. რომ თქვენი ეს მოწესრიგებული და დალაგებული ცხოვრება თავდაყირა დაგიყენოთ. თქვენ გაქვთ ზუსტი ჰორიზონტები, ზუსტი მიზნები და ამ მიზნებისკენ ნებისმიერ ფასად შეგიძლიათ სვლა. თქვენ შეიძლება გულში ძალიან ბევრსაც დარდობდეთ, მაგრამ ამას არავითარ შემთხვევაში გარეთ და საზოგადოებაში არასოდეს არ შეიმჩნევთ. თქვენ ხართ ამაყი ქალი, თავდაჯერებული, რომელმაც ზუსტად იცის საკუთარი თავის ფასი და ღირებულებების ფასი და არავის მისცემს მისი დაკნინების უფლებას. და ზუსტად ეს იზიდავს, აღაფრთოვანებს და ამავდროულად უდიდეს ეჭვს და ეჭვიანობას იწვევს, რომ ასეთი ქალი მან თავისი დაუდევრობით და თავისი ჩამოუყალიბებელი საქციელებით ვერ შეძლო და ვერ შეინარჩუნა. მოკლედ, შემდეგ გადავიდეთ ჩვენ ასეთ კითხვაზე, რა ცხოვრებისეული პერიოდს გადის ის ეხლა, რა ცხოვრებისეული პერიოდს გადის. ჩემო კარგებო, ის რა ცხოვრებისეული პერიოდს გადის და მან ძალიან დიდი გათაფასება მოუწყო საკუთარ თავს და საკუთარ გონებას. მას აქვს პერიოდი, როცა სრულიად იშორებს ძველ სიტუაციებს, ადამიანებს, ურთიერთობებს, რომელიც მას ვეღარ ავსებს და ვერანაირ ემოციურ სისავსეს ვერ აძლევს. მას აქვს უდიდესი ცვლილებების პერიოდი საკუთარ თავში, საკუთარ ცხოვრებაში, ის რაც აქამდე ქაოსში ამყოფებდა, ამ ყველაფრისგან თავის განთავისუფლებას ცდილობს, პრობლემების მოგვარებას და ცივი გონებით გადაჭრას ცდილობს, რომ ჩამოიშოროს ყველაფერი ის, რაც აბრკოლებდა და ამ ურთიერთობას აზიანებდა რაღაც სახით მაინც, აი ამ ყველაფრის სრულიად შეცვლა უნდა, ცხოვრების დალაგება უნდა, საკუთარ თავში, საკუთარ გრძნობებში გარკვევა უნდა, უფრო მშვიდად, უფრო ჩამოყალიბებულად და უფრო რაციონალურად უნდა, რომ თავის ცხოვრებას მიუდგეს, რომ მოიკრიბოს ძალები და აი ამ სიტუაციიდან, რაშიც იმყოფებოდა ის და სრულიად განადგურებული იყო, ხო? იმდენი შეძლოს, რომ ამ ყველაფრიდან იპოვოს გამოსავალი, რომ ახალი ენერგიით აივსოს, ახალი შესაძლებლობებით შეხედოს ცხოვრებას და მოკიდოს ხელი ნებისმიერ პატარა შანსსაც კი, რაც შეიძლება რომ მას ცხოვრების შეცვლაში დაეხმაროს, რომ გამოიყვანოს თავი ამ ქაოსიდან და წაიყვანოს სხვა მიმართულებით, სადაც ელოდება სიმშვიდე, ელოდება სრული ბედნიერება, რომ ერთხელა და სამუდამოდ გადაჭრას ის პრობლემები და ის დამაბრკოლებებელი გარემოებები, რაც მას ხელს უშლიდა თქვენთან ურთიერთობაში, აი ამ ყველაფრის შეცვლა უნდა, ის მთლიანად თავის ცხოვრებას ცვლის ძირფესვიანად, ჩემო კარგებო, მას აღარ
ახარებს და აღარ აკმაყოფილებს ისეთი ურთიერთობები, ისეთი ცხოვრების ტემპი, რაც მანამდე ჰქონდა. სრულიად მიუღებელია უკვე მისთვის ასეთი ცხოვრების წესი, რადგან თქვენთან შეხვედრა, ზუსტად თქვენთან შეხვედრამ გამოიწვია ეს უდიდესი ცვლილებები მასში, როგორც ავღნიშნეთ უკვე დასაწყისში ვიდეოში. თქვენთან შეხვედრამ მას მისცა იმის საშუალება, რომ გადააეფასებინა მთლიანად მისი ცხოვრება, მისი განვლილი გზა, ის ურთიერთობები, რაც მას უკვე ვეღარ ავსებს და ვეღარ აძლევს სულიერად განვითარების საშუალებას, ეს ყველაფერი მზადაა, რომ თქვენს გამო უკან ჩამოიშოროს და ყველაფერი დაიწყოს ახალი სუფთა ფურცლიდან. კარგით, მაშინ ჩემო ძვირფასებო, მოდით ეხლა ვნახოთ, რა ცხოვრებისეულ პერიოდს გადის ის ეხლა. ის ეხლა გადის ცხოვრებისეულ პერიოდს, როდესაც გრძნობს სრულ მარცხს საკუთარ თავში, საკუთარ უმოქმედობაში. ის ეხლა ხვდება და ეხლა აანალიზებს, რომ მისმა საქციელებმა, მისმა უმოქმედობამ, მისმა აი ამ შიშებმა, ემოციურმა კრიზისებმა მიიყვანეს იმ მდგომარეობამდე, რომ ვეღარ აზროვნებს, ფსიქიკურად იმდენად გადაღლილია, იმდენად გადამწვარია, რომ ვერ წყვეტს ფიქრებს იმაზე, რა დააშავა, რა შეცდომები დაუშვა თქვენთან ურთიერთობაში, რა შეეძლო უკეთესად წაეყვანა ამ ურთიერთობაში და როგორ შეეძლო, რომ ემოქმედა, მას უდიდესი ფოთვით და დარდით სავსე პერიოდები აქვს. ის შესაძლოა ღამეებს ათენებდეს იმაზე ტანჯვაში, რომ არასაკმარისი აღმოჩნდა, რომ ის ბევრ რაღაცაში შეცდა. რაც დრო გადის, ის ეხლა უფრო მეტად აკვირდება ყველაფერს, დეტალურად იაზრებს იმას, რა მოუტანა მას მისმა უმოქმედობამ. ის ამ მძიმე მტანჯველი პერიოდიდან რაღაცნაირად გამოსვლას ცდილობს. მისთვის იმდენად რთულია უკვე ამ სიტუაციის გაძლება, რომ აღარ იცის უკვე რითი დააღწიოს ამ სიტუაციას თავი. გაუსაძლისია მისი ყოფა. ის სრულიად მარტოა მთელი მისი პრობლემების წინაშე. თითქოს აი სამყაროც კი მის წინააღმდეგაა, ისეთი შეგრძნება აქვს და უბრალოდ გამოსავლის ძიების პროცესშია ეხლა, რომ როგორ შეიძლება მისი ეს მდგომარეობა დალაგდეს და რაღაცნაირად საკუთარ თავში იპოვოს ის სიძლიერე, რომ ღირსეულად გაუმკლავდეს ყველა მის ცხოვრებაში არსებულ პრობლემებს, რომ ჩამოყალიბდეს როგორც ზრდასრულ მამაკაცად და არა ისეთ ბიჭად დარჩეს, როგორიც მანამდე იყო და როგორი შეხედულებებიც მანამდე ჰქონდა ცხოვრებაზე. ის მიილტვის იმისკენ, რომ მის ცხოვრებაში მოვიდეს უფრო მეტად გაწონასწორებული პერიოდი, რომ უფრო მეტად შეძლოს ფეხზე მყარად დგომა და ცხოვრების გზის გაგრძელება. ის ცოტათი შენერებულ სიტუაციაში იმყოფება ეხლა და ნელი ნაბიჯებით ცდილობს გაუმკლავდეს იმ კრიზისებს, ეს იქნება ემოციური თუ ფინანსური, რაც მის ცხოვრებაში ეხლა იმყოფება და რაც თქვენთან ურთიერთობის გაწყვეტამაც დიდ კვალად და გაკვეთილად დაუტოვა მას. შემდეგი კითხვა, რის გამო ბრაზობს ის საკუთარ თავზე? რის გამო ბრაზობს საკუთარ თავზე? ბრაზობს იმაზე, რომ თავშეკავებული იყო მაშინ, როცა შეეძლო, რომ თქვენს მიმართ უფრო რბილი, უფრო
მეტად გახსნილი ყოფილიყო, უფრო მეტად გამოეჩინა თქვენს მიმართ გრძნობები, უფრო მეტად ესაუბრა იმაზე, თუ როგორ სჭირდებოდით თქვენ მის ცხოვრებაში და როგორი ძვირფასი ქალი იყავით თქვენ მისთვის, რომ თქვენნაირი ქალი ვერ შეინარჩუნა, ვერ შეძლო მიეცა თქვენნაირი ქალისთვის ის ემოციური სისავსე, რასაც თქვენ მისგან ელოდებოდით და იმსახურებდით, რომ ვერ აღმოჩნდა სათანადოდ ძლიერი და ვაჟკაცური თქვენთან ურთიერთობაში, რომ ვერ დაგიცვათ იმ ყველაფრისგან, რაც თქვენს ცხოვრებაში იმ ეტაპზე მიმდინარეობდა, რომ დაკარგათ ქალი, რომელსაც მის ცხოვრებაში შეჰქონდა სრული სიმშვიდე და ჰარმონია, რომ თქვენ მის ცხოვრებას ავსებდით და უფრო მეტად ლამას ხდიდით, ბრაზობს იმაზე, რომ მისმა ამ ზედმეტმა თავშეკავებულობამ და უსიტყვოდ ყოფნამ და სიჩუმეამ და დისტანციამ გამოიწვია ისევ და ისევ ის, რომ თვითონ აღმოჩნდა ისევ დანაკარგებში და ემოციურ გამოფიტულობაში, რომ ცხოვრება ის მიედინება თავისი გზით და ეს ზის და გელოდებათ ისევ, რადგან მისი ცხოვრება სრულიად უფერული არის თქვენს გარეშე, რომ თქვენი ყოფნა მასზე ძალიან მოქმედებს, ისევე როგორც თქვენი არ ყოფნა, რომ თქვენი ყოფნის პერიოდში ის ივსებოდა სრულიად დადებითი ემოციებით და მას აძლევდით ცხოვრების ხალისს და მოტივაციას, რომ უფრო მეტად ყოფილიყო საკუთარ თავში თავდაჯერებული, უფრო მეტი მიღწევები ჰქონოდა საკუთარ თავში და ბრაზობს იმაზე ზუსტად, რომ ეს ყველაფერი თავადვე გადაუკეტა საკუთარ თავს, თავადვე არ მისცა საკუთარ თავს იმის უფლება, რომ ეს სიმდიდრე და ემოციური სისავსე, რასაც მას თქვენ თავაზობდით და თქვენთან ურთიერთობა თავაზობდა, მან ეს ვერ მიიღო, ეს შანსი სათანადოდ ვერ გამოიყენა და დაკარგა და ეხლა ზის და დარდობს იმაზე, რომ ცხოვრება უთქვენოდ გადის და საერთოდ აღარაფერს არ აქვს აზრი და ხალისი, რომ მისი ცხოვრება უფრო მუქი ფერის გახდა, ვიდრე თქვენთან ერთად ყოფნის პერიოდში იყო, რომ ვერ გამოიჩინა მამაკაცურობა და თავის დროზე ვერ გადადგა სათანადო ნაბიჯები, რომ არ გამოგიტყდათ გრძნობებში, იმაში თუ რას გრძნობდა თქვენს მიმართ რეალურად და ეხლა იმყოფება სრულ გლოვაში და საკუთარი თავის დადანაშაულებაში, რომ ასეთი ძვირფასი საჩუქარი თქვენი სახით მას წაერთვა და ამაში მხოლოდ და მხოლოდ თავად არის დამნაშავე. Არგით ჩამოკარგებო, რომ არ გაგუგრძელდეს ვიდეო ჩვენ ძალიან, გადავიდეთ შემდეგ კითხვებზე. რა წარმოდგენა აქვს მას თქვენს ცხოვრებაზე ეხლა? რა წარმოდგენა აქვს მას თქვენს ცხოვრებაზე ეხლა? წარმოდგენა აქვს ის, რომ თქვენ შეძელით სრულიად მიუწვდომელ პოზიციაზე გადანაცვლება, რომ თქვენ მის მიმართ გაცივდით, თქვენი ცხოვრება ჩვეულებრივ რიტმში მიედინება, რომ საერთოდ არ ხართ ფოკუსირებული იმაზე, თუ რა დაგკარგეთ თქვენ მასთან აი ამ სიშორის გამო და მისი აი ამ სიცივის გამო, რომ თქვენ შეძელით გამხდარიყავით კიდევ უფრო მიუწვდომელი, კიდევ უფრო ფასეული მის თვალში. თქვენმა სიშორემ და თქვენმა ასეთმა დამოკიდებულებამ, თქვენმა სიმშვიდემ და იმან, რომ თქვენ არ გამოიჩინეთ აგრესია მის ამ უმოქმედობის მიმართ და თქვენ გააგრძელეთ საკუთარი ცხოვრების მართვა და სხვა მიმართულებით წახვედით, მას მისცა იმის წარმოდგენა, რომ თქვენ უიმისოდ ცხოვრებაც ძალიან მშვენივრად შეგიძლიათ, რომ თქვენთვის დიდი დანაკარგი არ არის ის, რომ მასთან ურთიერთობა აღარ გაქვს.
აღარ გაქვთ, რომ თქვენ ცხოვრებაში ისედაც ბევრი აქტიური ადამიანი შეიძლება იყოს, რომ თქვენ მუდმივად მზად ხართ და გახსნილი ხართ სიახლეების მისაღებად, რომ თქვენი ცხოვრება ჩქეებს, რომ თქვენ უყურადღებოდ არასოდეს არ რჩებით არც სიტუაციაში, რომ თქვენ ხართ საოცნებო ქალი, როგორც მისთვის, ისევე სხვებისთვის. და რომ თქვენი ცხოვრება მასთან ურთიერთობის გაწყვეტის შემდეგ არ შეჩერებულა და არ დანგრეულა. პირიქით, თქვენ უფრო მეტად ააკაშკაშეთ საკუთარი თავი, უფრო მეტად მიმზიდველი და უფრო მეტად ლამაზი და უფრო მეტად სასურველი გახდით, ვიდრე მანამდე იყავით. რომ თქვენი ცხოვრების დინამიკა საერთოდ არ შეცვლილა, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება შინაგანად ბევრსაც დარდობდეთ და ბევრსაც განიცდიდეთ, თქვენ ნებისმიერ დროს შეგიძლიათ დაასრულოთ ურთიერთობა და წახვიდეთ იმ მიმართულებით, რა მიმართულებითაც თქვენს ცხოვრებას უფრო წაადგება და რომ თქვენ არ ჩავარდნილ-ხართ დეპრესიაში და არ დაგეწყიათ ტირილი და გლოვა იმის გამო, პირიქით, სრულ სიმშვიდეში და ჰარმონიაში გადაინაცვლეთ, რომ არ ცდილობთ მის აქტიურად დაბრუნებას, რომ მას არ ედევნებით და არ ეკიდებით, რომ თქვენი ცხოვრება სრულიად ჰარმონიაში მოიყვანეთ და იპოვეთ ძალა, რომ შეგენარჩუნებინათ სიმშვიდე კრიზისების მიუხედავად, რომ წერტილი დაუსვით თქვენ მასთან ამ გაურკვეველ პერიოდს და შეძელით ფერფლიდან ფენიქსივით აღდგომა. რომ თქვენ მისთვის ეხლა უფრო მეტად საოცნებო და ხელშეუხებელი გახდით და ეხლა უფრო მეტად იზიდავს და ხიბლავს ეს თქვენი სიმშვიდე და მას ეს თქვენი სიმშვიდე აგიჟებს კიდეც და უბიძგებს, რომ იმოქმედოს და საკუთარ თავში უფრო სწრაფად გაერკვეს და უფრო სწრაფად გამოიყვანოს საკუთარი თავი აი ამ გაურკვევლობებიდან და ქაოსებიდან, რაც მას აქვს ცხოვრებაში, რომ გახდეს თქვენი ღირსი და თქვენი თანასწორი, რომ ჩამოყალიბებული პიროვნების სახით წარდგეს თქვენს ცხოვრებაში, რომ თქვენ აღარავითარ შემთხვევაში არ მიიღებთ მის არცეთ ჩამოუყალიბებელ ქცევას და არ მისცემთ არავის უფლებას, რომ თქვენი სიმშვიდე მისი ქაოტურობით დაარღვიოს. რა თვისებები ხიბლავს მას თქვენში? თვისებები ხიბლავს ის, რომ თქვენ ძალიან კარგად ხართ, მარტოც ისე როგორც ხართ, სრული სისავსე და ჰარმონია გაქვთ საკუთარ თავშიც, თქვენ აგრძელებთ მარტო მყარად დგომას, თქვენ აშენებთ თქვენს ციხესიმაგრეს და თქვენს სტაბილურობას, თქვენ ხართ თავდაჯერებული ქალი, რომ თქვენ არავისზე არ ხართ დამოკიდებული, რომ თქვენი ცხოვრება თვითონვე შექმენით და ამაში წვლილი საერთოდ არავის არ მიუძღვის, რომ თქვენ სრულიად თავისუფალი ხართ ყოველგვარი ჩარჩოებისაგან, რომ თქვენ ხართ ძლიერი საპატივცემულო ქალი, რომელსაც აქვს განუსაზღვრელი ფასი და წონა. ქალი, რომელიც სიტყვასაც ყველას თვალში აქვს დაფასება, რომ თქვენ ღირსეულად გახართ მიწაზე, რომ თქვენ არავის არასოდეს არ გაეკიდებით და არ დაუწყებთ დევნას, პირიქით, თქვენ შეგიძლიათ სრულყოფილება კიდევ უფრო მეტად მოიპოვოთ საკუთარ თავში და საკუთარ ცხოვრებაში. თქვენი ცხოვრება სრულიად სავსეა და სრულყოფილია. თქვენ არავინ არ გჭირდებათ საიმისოთ, რომ ბედნიერი იყოთ და თავი სრულყოფილად იგრძნოთ. თქვენ არ გჭირდებათ მამაკაცი იმისთვის, რომ თქვენ შეგავსოთ, ისედაც საკუთარ თავში მყარად ხართ, როგორც მატერიალურად, ისევე ემოციურად, რომ თქვენ არავისი დახმარება არ გჭირდებათ და ამას არავისგან არასოდეს არ მოითხოვთ.
რომ თქვენ შეგიძლიათ ყველა თქვენი სურვილი აისრულოთ და ამაში არავისი დახმარება არ დაგჭირდეთ, მოკლედ. შემდეგი კითხვა, როგორ გრძნობს ის თავს უთქვენოდ? უთქვენოდ როგორ გრძნობს ის თავს? ის გრძნობს უთქვენოდ თავს ისე როგორც პატარა ბავშვი, რომელსაც სჭირდებოდა თქვენი სითბო, თქვენი ყურადღება, რომელსაც სამყარომ მისცა უდიდესი ძვირფასი საჩუქარი თქვენი სახით, მაგრამ ის მისმა ამ დაუდევრობამ და ბავშვურმა საქციელებმა დააკარგინა. ის ეხლა იძულებულია საკუთარი თავი გადართოს სხვა რაღაცეებზე, რომ ფოკუსი გადაიტანოს უფრო მეტად სამსახურზე, რომ მთლიანად თავიდან ფეხებამდე შეძვრეს თავის ნაჭუჭში და იმუშაოს საკუთარ თავზე, რომ გამოასწოროს ის სიტუაცია, რაც თქვენთან მისმა დაუდევრობამ შექმნა, რომ მოძლიერდეს და უფრო მყარად დადგეს ფეხზე, რომ გახდეს თქვენი ღირსი, რომ თქვენთან იგრძნოს თანასწორობა და თანატოლობა, მას თქვენს გარეშე ძალიან უჭირს, როგორც უკვე გამოჩნდა და ამას ცდილობს, რომ სამსახურში გადააყოლოს, ძალიან იტვირთავს თავს, რომ თქვენზე ფიქრებმა მას არ შეუქმნას სრული ვაკუუმი და სრული შემხუთველ გარემოში არ მოაქციოს, რაღაცნაირად ცდილობს, რომ ეს ყველაფერი მუშაობაში გაანეიტრალოს. გრძნობს, რომ თქვენ აკლი ხართ ძალიან და ძალიან ენატრებით. თქვენთან საუბარი უნდა, თქვენთან ის მხიარულობა უნდა ისევე დაიბრუნოს, რაც გქონდა. ეხლა მისი ცხოვრება თქვენს გარეშე მთლიანად რუტინად იქცა, ერთ დიდ რუტინად, რომელშიც სიცოცხლის ნაპერწკალი და არანაირი ხალისი აღარ არსებობს. უბრალოდ იძულებულია, რომ ინერტულად იმუშაოს და თავს ძალას ატანს, რომ ამ ყველაფერს გაუმკლავდეს. თუმცა რომ გითხრათ, რომ ეს ადამიანი ემოციურად სავსეა, ნამდვილად არა, უფრო ფოკუსი აქვს ეხლა, რომ რაღაცნაირად მოიხვეჭოს ფინანსური სტაბილურობა და ცხოვრებისეული სტაბილურობა, რომ გახდეს უფრო მეტად თავდაჯერებული საკუთარ თავში და საკუთარ შესაძლებლობებში, რომ თქვენნაირი ქალი სხვანაირ მამაკაცს არ იმსახურებს და საჭიროა, რომ ის გამოვიდეს პატარა ბავშვის აი ამ ჩარჩოებიდან და გადავიდეს უფრო ზრდასრულ მოქმედი მამაკაცის პოზიციაში. რა სურს მას თქვენთან საბოლოოდ? მას თქვენთან სურს, რომ ეს ურთიერთობა შეინარჩუნოს, რომ ყველა სირთულის მიუხედავად გაუმკლავდეთ ერთად ამ სირთულეებს და გადალახოთ, რომ ნულიდან დაიწყოთ სუფთა ფურცლიდან ყველაფერი, რომ დაივიწყოთ წარსულში მომხდარი ყველა უსიამოვნება. მას უნდა, რომ რაღაცა შემოგთავაზოთ ისეთი მნიშვნელოვანი და ღირებული, რაც თქვენ მასზე უკვე შექმნილ აზრს სრულად შეგაცვლევინებთ, მაგრამ მას უნდა ისეთი რაღაცა შემოგთავაზოთ, რაზეც მას უარს ვერ ეტყვით. ანუ უნდა, რომ ისეთი გარემო შექმნას, ან თუნდაც ისეთი სპონტანური სიტუაცია შეიქმნას ამ ურთიერთობაში, რომ უფრო რბილად დალაგდეს ეს დაძაბულობა თქვენ შორის და განეიტრალდეს. თქვენ მისთვის სახში დაბრუნებას გავხართ, ემოციურ სითბოსთან და სილაღესთან ასოცირდებით და ზუსტად ამიტომ უნდა, რომ ეს ურთიერთობა შეინარჩუნოს და უფრო მეტად გახადოს
ჩამოყალიბებული და სტრუქტურული, რომ ბოლომდე მიიყვანოს დაწყებული საქმე, ის არ აპირებს დანებებას პირიქით, აპირებს რომ გამოიჩინოს სიმყარე და სიძლიერე, ისეთივე როგორც თქვენ გახასიათებს, სურს რომ თქვენ იყოთ მისთვის ერთადერთი ქალი, განუმეორებელი და ღირსეული, რომელსაც მის გულში სათანადო ადგილი აქვს. თქვენ ხართ მხოლოდ და მხოლოდ ის ქალი, ის გამორჩეული ღირებულებების და გამორჩეული ხასიათებების, თვისებების ადამიანი, რომელიც მის ცხოვრებას აძლევს მოტივაციას, რომ თვითონაც თავადაც გახდეს უკეთესი მამაკაცი. მას სურს თქვენს წინაშე წარდგეს როგორც ღირსეული, ჩამოყალიბებული პიროვნება და არა ისეთი, როგორიც ადრე იყო იმპულსური, დაუდევარი და თავქარიანი. ეს ურთიერთობა გამოვიდეს როგორც გამარჯვებული და თქვენ შეძლოთ ამ ურთიერთობის სრულიად ახალი ფურცლიდან დაწერა. ოღონდ ეხლა უკვე ჰარმონიით იყოს მთელი თქვენი ურთიერთობა მოცული. მას სურს რომ დაგიცვათ და შეგინარჩუნოთ ნებისმიერ ფასად, რომ აღარავის და აღარაფერს აღარ მისცეს იმის უფლება, თუნდაც მის ჩამოუყალიბლებას, რომ თქვენაირი ქალი კიდევ ერთხელ დაკარგოს. მას თქვენთან სრული ემოციური სისავსე და ბედნიერება სურს. სულ ეს იყო ჩემო კარგებო დღეს. თუ მოგეწონათ გაშლა, დალაიქეთ, დამიკომენტარეთ და შემომთავაზეთ საკითხები, რომელზეც გინდათ რომ გავაკეთოთ საჯარო გაშლა და დიდი სიამოვნებით გავაკეთებ. ეხლა კი დაგემშვიდობებით, კარგ დღეს გისურვებთ.